სად მუშაობთ, ის გვაინტერესებს? სად არ მუშაობ? აბა, აქ რა გინდათ სამხარეოში? არ ყოფილ სამხარეოში. შენობიდან რატო გამოხარდა? კაი, რა იყო ხა? გეუბნები, არ ვაკეთებ კომენტარს არაფერ. პროკურატურაში დაბარებულები იყავით. რატო უნდა ყოფილიყავ პროკურატურაში? თქვენი მუშაობის ფორმასთან დაკავშირებით. არაფერს არ ვაკეთებ კომენტარს, არსად არ ყოფილვარ დაბარებული, არაფერს არ ვაკეთებ კომენტარს. სად მუშაობთ, ის მაინც გითხარით, რომ შევძლოთ. არსად არ მუშაობ, არსად არ მუშაობ საერთოდ. არ მუშაობ და დამაწყებია მუშაობ. არსად არ მუშაობდი მე. არ მუშაობდით? ხო, ხელშეკრულებით ვიყავი თუნდაც. მაშინ კამერით რატომ დაგზდებდი და მიკროფონით? აი, არ დაგზდებდი ხა, ეკა რა იყო, ხო? არ დამზდებდი? არ დაგზდებდი ხა, რა იყო? არსად არ მუშაობ, ჩემი გაჭირვება მყოფნის არსად არ მუშაობ. და მისაღებია მუშაობის ის ფორმა, როგორ ეხლა როგორ მისაღებია, აბა რა არის, მუშაობდი და მისაღებია, რასაც ვაკეთებდი. წავიდეთ ჩვენთან სამსახურში და ვისაუბროთ ამ თემებთან დაკავშირებით, გინდათ? აი, არ მინდა. კაი.